საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს დღეს 80 წელი შეუსრულდა მისმა უწმინდესობამ სიონის საკათედრო ტაძარში სამადლობელი პარაკლისი აღავლინეს შემდეგ კი ქადაგაილია მეორემ მრევლი დალუცა და ერთ სიძლიერისკენ მოუწოდა დღესვე კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრების 95-15 და დაბადების 94 წლის იუბილესთან დაკავშირებით პატა ბურჭულაძე საქველმოქმედო ფონდმა იავნანა თბილისის საკონცერტო დარბაზში გალა კონცერტი გამართა რომელშიც მსოფლიო საოპერო ხელოვნების ქართველი ვარსკვლავები საქართველოს სიმფონიური ორკესტრი და საგუნდო კაპელა მონაწილეობდნენ პატრიარქს იუბილე პოლიტიკოსებმა მიულოცეს ვიკა ბუკია განაცხადა თემას მოამის პირდაპირ ეთერში. Უკვე 1 საათზე მეტია, რაც თბილისის საკონცერტო დარბაზში მიმდინარეობს კონცერტი. Მე შეგახსენებ, რომ კონცერტი ეძღვნება პატრიარქის აღსაყდრების 95-15 და დაბადების 94 წელს. კონცერტში მონაწილეობას იღებენ მსოფლიო დონის ვარსკვლავები, ქართველი შემსრულებლები, რომლებიც სპეციალურად ჩამოვიდნენ საქართველოში ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად. დღეს შესრულდება ცნობილი არიები, ასევე პატრიარქის მიერ დაწერილი ნაწარმოებები დღევანდელ ღონისძიებაში, ასევე მონაწილეობას იღებენ ქართული ესტრადის ვარსკვლავები. Მე შეგახსენებ, რომ კონცერტი ფონდ იავნანას ეგიდით მიმდინარეობს. დღეს მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოვიდა ქართველი მომღერლები, რომელიც უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ძალიან დიდ თეატრებში წარმატებით გამოდიან. მე ბედნიერი ვარ, რომ არამარტო ის მომღერალი, ვინც უკვე კარგად არის ცნობილი ჩვენი ქართული მსმენელისთვის, არამედ ახალგაზრდები, ვინც ახლა იქოლავენ გზას და უკვე მიაღწიეს უკვე საკმაოდ დიდ წარმატებას, ისინი ცაქარიან. რა თქმა უნდა, ბედნიერება ჩემთვის, რომ შემიძლია დღევანდელ დღეს ჩვენს უწინდეს და უნეტარეს იულოცო დაბადებიდან 80 წლის იუბილე აღსაყდრებიდან 25 წელი სცენიდან ტორიადორის კუპლეტებით. მე სიამოვნებით ჩამოვედი და პირველად მაქვს საშუალება სპეციალურის დღეს, რომ მიიღო მონაწილეობა მის დაბადების დღეზე და მიუძღვნე ავე მარიას მეორე ვარიანტს, რომელიც იქნა შესრულებული პირველი სიმღერ, რომელიც მე შევასრულე. Da, ასევე არიას დონ კარლოსიდან ებოლის არიას შევასრულებ. Მე შევასრულებ პატრიარქის მიერ შექმნილ ავე მარიას ბატონ პატა ბურჭულაძესთან, იანო ალბეგაშვილი, ბაშთა გუნდთან და რა თქმა უნდა ნიკა რაჭოსთან. კონცერტის დაწყებისთანავე დარბაზს უკვე თავად შეუერთდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, მასთან ახლა პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი, აქ არიან საზოგადო მოღვაწეები, პოლიტიკოსები, მინისტრთა კაბინეტი თითქმის სრული შემადგენლობით, უმრავლესობის წევრები. თქვენ ახლა შეგვიძლიათ მოისმინოთ პირდაპირ ეთერში ის კომენტარები, რომელიც გაკეთდა კონცერტის დაწყებამდე. გულოცავ პატრიარქს, ეს არის ძალიან დიდი მოვლენა, ეპოქა შექმნა საქართველოს ისტორიაში და ძალიან გვიხარია, რომ დღეს საშუალება გვექნება პირადად მიულოცოთ. მინდა დაბადების დღე მიულოცოთ პატრიარქს, ჩვენ სულიერ მამას, უსურვებთ ხეგრძელობას, ჯანმრთელობას, რაც მთავარია, და ყოველდღე საუკეთესო. მე განსაკუთრებულად ვულოცავ უწმინდეს დღევანდელ დღეს, ეს არის ყველაზე ინი, ჩვენ ყველაზე ინობ და ხაროთ, იმიტომ რომ ყავს მართლაც გამორჩეული პატრიარქი და ჩვენი ერი არის ბედნიერი, რომ ასეთი წინამძღოლი ყავს ჩვენს ერს, რომლის ლოცვით გას ქვეყანა დღეს მართლაც ფეხზე. მე მას უსურვებ ჯანმრთელობას, დიდხა სიცოცხლე. 90-100 წელი მოგელოცოთ მისთვის. მე უერთდები ყველა ამ სურვილს, უსურვებ საუკეთესოს ყოველივეს პატრიარქს, მადლობა მას ყველაფრისათვის. თუმცა დღევანდელი კონცერტი არ არის ერთადერთი ღონისძიება, რომელიც პატრიარქის აღსაყდრებასა და იუბილეს ეძღვნება. პატრიარქმა უკვე გამართა მოქალაქეთა მიღება დღესვე 12 საათზე მან სიონის საკათედრო ტაძარში თავად აღავლინა სამადლობელი პარაკლისი. უფრო ფრთხილად მიმდინარე ღონისძიებების შესახებ ჩვენი რეპორტაჟიდან შეგიძლიათ შეიტყოთ, რომელიც ლიზა ციკლოვმა მოამზადა. აღსაყდრებიდან 95 და დაბადებიდან 8 ათეული წლის იუბილე. ქართულმა საზოგადოებამ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს დღეს დაბადების დღე მიულოცა. დღევანდელი დღის აღსანიშნავად სამღვდელოება და საზოგადოების წარმომადგენლები თილიდან სიონში შეიკრიბნენ. იმ ტაძარში, სადაც 1977 წლის დეკემბერში ილია მეორე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად აირჩიეს. ჩვენს პატრიარქს ყველაფერს უსურვებთ. დიდხანს, სიცოცხლეს, ჯანმრთელობას. Და მე მგონია, რომ ყველა ქართველი დღეს ზეიმობს ამ დღეს. სამადლობელი პარაკლისი უწმინდესმა და უნეტარესმა სინოდის წევრებთან ერთად აღასრულა. პატრიარქმა ტაძარში შეკრებილი მრევლი დაოცა და სიყვარულისთვის და მილოცვისთვის მადლობა გადაუხადა. დიდი რაღაცა მომდო, ის ეს საქართველოს პრეზიდენტი და ჩემი მომხრე.
Paraclisis dasrule bishemdeg sadgesasstavlo mireba gaimarta romosas samvdeloebastan ertad mtavrobis tsevrebi da sazogadoebistvis tsnobili adamianebi tsesrebodne. Ვასურა საყვარელ პატრიარქს ჯანმრთელობა და დიდხანს სიცოცხლე. ვლოცავ თელ საქართველოს დღევანდელ დღეს. ვლოცავ მის უთანასობას იუბილეს. მის უთანასობის ღვაწლი ქართული სულიერების გადაჭიმის განმტკივების საქმეში არის განუზომლად დიდი. ასე რომ ვუსურვებ ჯანმრთელობას, მხნევობას, დიდხანს სიცოცხლეს. საქართველოს პატრიარქს იუბილე მიულოცა საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ოფიციალურ წერილში ნათქვამია. Gulita da sulit vulotsav mis utsmindesobas dabadebisa da aghsaqdrebis saiubileo tarikhs. Uqve 35 tseliya rats igi sakartvelos martmadidebeli eklesiis tsinamdgolia. Amkhres ganmalobashi igi uangarod emsakhureba kveqnis gantkitsebasa da gadzlierebas, eris sulier aghmavlobas, kartuli eklesiis agorzinebas. Dges damoukidebel demokratiul sakhamtsipos chvens eklesiasan ertad vashenebt, radgan chveni dzlierebas chvens saertobashia, tanadgomasa da siqvarulshi. ამერთობაში განუზომელია მისი უწმინდესობის პირადი წვლილი, ქვეყნის სულიერი საჭედკრობლისა და ერის მოძღვრის ღვაწლი. ჯანმრთელობას, დიდხანს სიცოცხლესა და ნაყოფიერ მოღვაწეობას უსურებ ჩვენი ქვეყნისა და ხალხის საკეთილდღეოდ. პატრიარქის იუბილესთან დაკავშირებით თავისი დამოკიდებულება გამოხატა ქალაქის მერმა გიგი უგულავამ. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას ჰყავს სულიერი ლიდერი, რომლის სიტყვასაც ისმენენ და განსაკუთრებით აფასებენ როგორც ჩვენ ქვეყანაში, ასევე მთელ მსოფლიოში. თქვენ ბრძანდებით გამაერთიანებელი და ჩვენს ქვეყანაში ეროვნული თუ რელიგიური თანხმობის მთავარი გარანტი, რაც უახლესი ისტორიის განმავლობაში არაერთხელ დადასტურდა. გულითადათ გილოცავთ საერთო ეროვნული მნიშვნელობის ამ ღირს შესანიშნავ თარიღს. გისურვებთ შემდგომ წარმატებებს დიდი მისიის აღსრულებისას, რაც ქართველმა მართლმადიდებელმა ეკლესიამ ერმა და ისტორიამ დაკაკისრათ. უწმინდესის დაბადების დღეს ცნობილი მოქანდაკეც გამოეხმაურა პარიზში მყოფმა ზურაბ წერეთელმა ილია მეორეს იუბილე მიულოცა. უწმინდესი და უნეტარესის ეს დაბადების დღე, ეს არის ყველა ქართველისი ზეიმი. თელავის რაიონის სოფელ გულგულაში მცხოვრებმა 78 წლის სიმონ გიგიტელაშვილმა პატრიარქ საჩუქრად სარეკორდო ზომის 8 მეტრიანი ჩურჩხელა ჩამოუტანა. დავპირდი რომ 80 წლის თავთან დაკავშირებით მოგართულოთ მეთქი 8 მეტრიან ჩურჩხელას და 80 ლიტრი ღვინოს მეთქი. მერთმა დიდხან აცოცხლოს, აი მოვიდა მისი 80 წლის თავი. ასობით აღდგენილი ეკლესია, მონასტერი, ახალი ეპარქიები და ტაძრები. ქართული ეკლესიის დღევანდელი მდგომარეობა სწორედ კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ღვაწლთანაა დაკავშირებული. პატრიარქის საიუბილეო დღეები გრძელდება 11 იანვარს. მისი უწმინდესობისთვის ამ მნიშვნელოვანი თარიღების მისალოზად თბილისის მსოფლიო პატრიარქი ბართლომეოს ეწვევა. კონცერტი კი ქართული საოპერო ვარსკვლავების მონაწილეობით გრძელდება თბილისის საკონცერტო დარბაზში. მე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი კონცერტი ეძღვნება პატრიარქის აღსაყდრების 35 და დაბადების 80 წელს. დიდი მადლობა.